გამარჯობა ყველას. დღეს მინდა გიჩვენოთ რაღაც მართლაც განსაკუთრებული. აი საგანმანათლებლო რესურსი, რომელიც დამიჯერეთ ქართველი მოსწავლეებისთვის თამაშის წესებს სრულიად ცვლის. მოდი ჩაუღრმავდეთ და ვნახოთ, როგორ შეუძლია ონლაინ გაკვეთილებს თქვენი სასკოლო ცხოვრება ბევრად გაამარტივოს. მოდი ერთი წამით გავიხსენოთ ისეთი რამ, რაც აბსოლუტურად ყველა მოსწავლეს გამოუცდია, ხო? აი ის მომენტი კლასში ზიხარ, მასწავლებელს უსმენ, ან სახლში წიგნს კითხულობ და უბრალოდ ვერ იგებ. რაღაც ნაწილი ბუნდოვანია და მორჩა. აი სწორედ ეს არის ის უნივერსალური გამოწვევა, რაზეც დღეს ვსაუბრობთ. ხომ გქონიათ, არა? როცა ერთი რაღაც გაუგებარი თემა მთელ საგანს გაძულებს, ინტერესს საერთოდ გიკარგავს და უბრალოდ წინ ვეღარ მიდიხარ. მართლა საშინელი შეგრძნებაა. მაგრამ იცით რა, კარგი ამბავი ისაა, რომ გამოსავალი ნამდვილად არსებობს. და აი ეს გამოსავალიც, ეს არის YouTube არხი, რომელსაც ქვია ონლაინ გაკვეთილები. და მინდა ხაზი გაუსვა, ეს არ არის უბრალოდ ვიდეოების კრებული, სადაც რაღაცებს ყვებიან. არა, ეს ბევრად მეტია. ეს ფაქტობრივად მთლიანი სასწავლო სისტემაა. აი, წარმოიდგინეთ, რომ ყავთ პირადი რეპეტიტორი. ოღონდ როგორი იცით, რომელიც არასდროს იღლება, არასდროს გეუბნებათ, რომ დრო ამოიწურა, ხელმისაწვდომია დღის და ღამის ნებისმიერ მონაკვეთში 24/7-ზე და რაც მთავარია, მზადა ერთი და იგივე რაღაც აგიხსნათ იმდენჯერ, რამდენჯერაც დაგჭირდებათ, ყოველგვარი დაძაბვის გარეშე. აი, ზუსტად ეს არის ონლაინ გაკვეთილები. და ამ არხის მისიას რომ გადავხედოთ, მართლა შთამბეჭდავია. მათი მიზანია, რომ სწავლა იყოს მარტივი და ეფექტური, მეტიც, სახალისოც კი. და იცით რა არის ყველაზე მაგარი? ის, რომ ეს ყველაფერი ხელმისაწვდომია აბსოლუტურად ყველასთვის, მოსწავლისთვის, მშობლისთვის, მასწავლებლისთვის. არა მხოლოდ დიდ ქალაქებში, არამედ საქართველოს ყველა კუთხეში. კარგი, ახლა მოდი ვნახოთ კონკრეტულად როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ არხის ერთ-ერთი მთავარი პლუსი სწორედ ისაა, რომ ყველაფერი რაც გჭირდება, ერთადაა თავმოყრილი. აბა, რას იპოვით ამ არხზე? მოკლედ რომ ვთქვათ, პრაქტიკულად ყველაფერს რაც სკოლაში გჭირდებათ. ვსაუბრობთ ყველა მთავარ საგანზე. გინდათ სახელმძღვანელოს თავების დეტალური გარჩევა? არის. რთული საკითხების მარტივ ენაზე ახსნა? რა თქმა უნდა, დახმარება საშინაო დავალების გაგებაში? ეგეც აქ არის. და იცით კიდევ რა არის გადამწყვეტი? ის რომ საათობით ძრომიალი და ძებნა არ დაგჭირდებათ. ყველაფერი ისეა დალაგებული, რომ ზუსტად იმ გაკვეთილს, რომელიც იმ მომენტში გჭირდებათ, პირდაპირი მნიშვნელობით წამებში იპოვით. აი, შეხედეთ, რა ლოგიკურადაა ყველაფერი დალაგებული. მასალა დაყოფილია კლასების და საგნების მიხედვით. ეს ნავიგაციას, ანუ ძებნას წარმოუდგენლად აადვილებს. ვთქვათ, ხარ მეშვიდე კლასში და გიჭირს ალგებრული განტოლებები. პრობლემა არ არა. შედიხარ შენი კლასის განყოფილებაში, პოულობ მათემატიკას და ეგა. პასუხები ზუსტად იქ გელოდება. მაგრამ მოიცა, ეს ყველაფერი არ არის. ონლაინ გაკვეთილები ბევრად მეტია, ვიდრე უბრალოდ ვიდეოები. მოდი გადავიდეთ შემდეგ, ძალიან საინტერესო ეტაპზე და ვნახოთ, როგორ გვეხმარება ეს პლატფორმა, რომ ნასწავლი ცოდნა კარგად გავიმყაროთ. იმიტომ რომ მოდი გულახდილად ვთქვათ, ხომ ასეა? ნამდვილი სწავლა მარტო ვიდეოს ყურება არაა, აუცილებელია პრაქტიკა, აუცილებელია რომ შეამოწმო, მართლა გაიგე თუ არა მასალა. სწორედ ამიტომ არხის ოფიციალურ ვებგვერდზე ყოველ ვიდეოს თან ახლავს უამრავი ინტერაქტიული დავალება. და ნახეთ რაებია. ტესტები, სწორია, არასწორია ტიპის კითხვარები, კროსვორდები, გადმოიტანე და ჩასვის სავარჯიშოები, მოკლედ ყველაფერი, რომ სწავლა თამაშს დაემსგავსოს. და ამ ყველაფრის მთავარი ხიბლი რა არის? ის, რომ როგორც კი დავალებას დაასრულებ, პასუხს მომენტალურად იღებ. ანუ ეგრევე ხვდები რა გაიგე კარგად და რაზე გჭირდება კიდევ მუშაობა. ეს არის აქტიური სწავლება პრაქტიკაში და არა უბრალოდ პასიური მოსმენა. კარგი, მოდი ახლა ეს ყველაფერი შევკრათ და ვნახოთ, რატომ არის ეს სისტემა ფაქტობრივად თქვენი პირადი წარმატების ფორმულა. მოდი უბრალოდ შევადაროთ. ჩვეულებრივი რეპეტიტორი? ეს ნიშნავს ფიქსირებულ გრაფიკს, საკმაოდ სოლიდურ თანხებს და იმას, რომ მასზე ხარ დამოკიდებული. ონლაინ გაკვეთილები? ეს ნიშნავს, რომ სწავლობ როცა გინდა, საიდანაც გინდა და რაც ყველაზე მთავარია, მისი ღირებულება არის 0. დიახ, სწორად გაიგეთ, 0 ლარი. მთელი ეს უზარმაზარი რესურსი, ეს თქვენი პირადი 24 საათიანი რეპეტიტორი არის სრულიად აბსოლუტურად უფასო. დამეთანხმებით, ეს უკვე სერიოზული არგუმენტია, არა? მოკლედ, რატომ უნდა გამოიწეროთ არხი? პირველ რიგში, იმიტომ რომ იღებთ ცოდნას, რომელიც მართლა მუშაობს, პრაქტიკულია. მეორე, ზოგავთ დროს რესურსების ძებნაში. მესამე, გაქვთ მუდმივი მხარდაჭერა. და მეოთხე, სწავლობთ ზუსტად იმ ტემპით, როგორიც თქვენ გინდათ, არავინ გაჩქარებთ. და დაიმახსოვრეთ, ეს მთავარი იდეა, არხის დევიზიც კი. არასდროს მისცეთ უფლება ერთ გაუგებარ გაკვეთილს, რომ ხელი შეგიშალოთ. ერთი პატარა სირთულე არ უნდა გახდეს დიდი დაბრკოლება. მით უმეტეს, როცა ხელში გიჭირავთ ინსტრუმენტი, რომელიც მის გადალახვაში დაგეხმარებათ. ასე რომ, ახლა გადამკვეთი ნაბიჯის დროა, ხომ? უბრალოდ დააჭირეთ გამოწერის ღილაკს და, რაც მთავარია, ზარის ღილაკსაც, რომ არც ერთი ახალი და სასარგებლო გაკვეთილი არ გამოგრჩეთ. ძალიან მარტივია. და რა თქმა უნდა, ცოდნის გასამყარებლად აუცილებლად ესტუმრეთ მათ ოფიციალურ ვებგვერდს. გახსოვდეთ, სწორედ იქ გელოდებათ ყველა ის მაგარი ინტერაქტიული სავარჯიშო, რაზეც ვისაუბრეთ. და ბოლოს, მინდა დაგისვათ ერთი კითხვა. მზად ხარ, რომ შენი წარმატების გასაღები შენს ხელში აიღო? ეს უნიკალური შესაძლებლობა უკვე არსებობს. მისი გამოყენება კი მხოლოდ და მხოლოდ შენზეა დამოკიდებული.